მოგესალმებით, ყველას გილოცავთ ქართველი წყალბურთელების წარმატებას. იცით რომ ჩვენმა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობა მოგებით დაიწყო. ჩვენმა გუნდმა საფრანგეთის ნაკრები დაამარცხა 9-7 და ჩემთან ერთად ეხა იმყოფება ნაკრების კაპიტანი ზუკა რურუა და პირველ კომენტარს, ასე ვთქვათ, მატჩის შემდეგ მოვისმენთ ზუკასგან და ყველა იმ მნიშვნელოვან კითხვას დავსვათ, რაც გვაინტერესებს. ზუკა, გილოცავთ დღევანდელ წარმატებულ მატჩს. ეს იყო მნიშვნელოვანი პრინციპული მატჩი, ამისთვის ემზადებოდით ძალიან ბევრი თვე, ესე რომ ვთქვათ, როგორია პირველ რიგში თქვენი ემოცია? მადლობა მოლოცვისთვის. ძალიან ბედნიერები ვართ, პირველ რიგში ამით დავიწყებ, რა თქმა უნდა, და პროგრამა მინიმუმი რაც იყო, ის შესრულებული არის. ეს არის უდიდესი წარმატება. ესეთი წარმატება წყალბურთის ისტორიაში, საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში წყალბურთს არ ქონია. იმიტომ რომ ჩვენ უკვე გარანტირებულად, ეხლა არ მინდა წინასწარ ლაპარაკი მაინც, მაგრამ შევდივართ 12 საუკეთესო გუნდში, წინ კიდე ბევრი თამაში გველის და კიდე წინ წაწევის შანსიც გვიჩნდება, ასევე ოლიმპიადის შესარჩევს ვითამაშ შეფთ, რაც პროგრამა მინიმუმი იყო, ეს უკვე შესრულებულია და ძალიან მოხარულები ვართ, რა თქმა უნდა. ძალიან ემოციური თამაში იყო, უფრო აქ იყო დატვირთული იმაზე, რომ ვინ გაუძლებდა ამ ემოციებს და ვის უფრო მეტი ნერვები ეყოფოდა და ასე ვთქვათ, გამოჩნდა რომ ჩვენ გვეყო მეტი ნერვები, გამძლეობა, ასე ვთქვათ, ბოლომდე მივიყვანეთ სასურველ შედეგამდე. აი, უშუალოდ თამაშზეც რომ ვისაუბროთ, გარდამტეხი მაინც მეორე ტაიმი აღმოჩნდა, შენ რა სიტყვი აი უშუალოდ შეხვედრას? კი, იყო, დაიწყო თამაში, ფრანგებმა ძალიან ტემპში დაიწყეს თამაში, ჩვენ ცოტა გაგვიჭირდა თამაშის შესვლა, მაგრამ მეორე ტაიმში გამოვასწორეთ ეს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ის დავალება, რაც ჰქონდა, რომელი მოთამაშეებიც უფრო უნდა გაგვენეიტრალებინა და ვინც ლიდერები იყვნენ საფრანგეთის ნაკრების, ეს მოახერხეთ ჩვენ, დაცვაში კარგად ვითამაშეთ. კი, შეტევაში იყო ბევრი ხაროეზი, რაღაც მომენტები, აი ზუსტად მაგას ვიძახი, რომ უფრო მეორე ემოციურ თამაშს დაემსგავსა და უფრო ვის უფრო მეტი ეყოფა და ის გაიმარჯვებდა, რომ საფრანგეთი ჩვენი დონის გუნდი არის, ისეთ ზუსტად ისე ნერვიულობდა და ისეთ დაძაბულები იყვნენ როგორც ჩვენ და ისინი ზუსტად ამ მატჩს ელოდებოდნენ, მაგათვისაც პრინციპული მატჩი იყო როგორც ჩემი. ჩვენი ლეგიონერები შემოგვიერთდნენ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტერვიუს მხიარულ ნოტაზე. ზუკა, ჯგუფში დარჩენილი გვაქვს ჯგუფური ორი მატჩი საკმაოდ ძლიერ მეტოქეებთან, მოქმედ მსოფლიოს ჩემპიონთან, ევროპის პრიზიორთან, საბერძნეთის ნაკრებთან, აი ამ შეხვედრებზეც რო გითხრა. ხა, უკვე 16-ში გვექნება საბერძნეთთან თამაში. საკმაოდ ყველა მიცი ძალიან ძლიერი გუნდია, მაგრამ ჩვენ მისიას, ასე რომ ვთქვა, დავდებთ და შევასრულებთ იმას, რაც საჭირო არის ამ თამაშისთვის და ასევე იტალიასთან. ჯერ ჯგუფურ ეტაპზე უნდა ჩავამთავროთ კარგად, კარხასიაძე და შემდეგ შევხედოთ, ვინი გამოჩნდებიან და ვინ იქნებიან ჩვენი მთავარი მეტოქეები ჯგუფის მერე. მინდა კითხო თქვენს გულშემატკივრებზე, სოციალურ ქსელშიც იგრძნობოდა ის, რომ ძალიან ელოდა კომაგი ამ შეხვედრას და ნუ ამ გამარჯვების შემდეგ ხო საერთოდ ძალიან დიდი სიხარული იყო, მინდა თქვა ორი საერთოდ. ძალიან, ნუ ჩვენ ეს ვცდილობთ ხოლმე, რომ სოციალურ ქსელში არ შევიდეთ თამაშის წინ, მაინც წინა დღე, ერთი დღე, ორი დღე, ვიკავებთ თავს და კარგი არის ეს ზოგადად. ხო და აი რომ მორჩა თამაში და რო შევედი უკვე და ნახეთ ამდენი მოლოცვა ამდენი ადამიანისგან, რა ვიცი, ძალიან დიდი სიხარულის ემოცია გეუფლება ამ დროს და უფრო მეტი ძალა გეძლევა, რომ ამდენი ადამიანი გიყურებს, გულშემატკივრობს, შენ გვერდით არის და მართლაც რომ გავამართლეთ მათი იმედები და ძალიან მიხარია. ნახოთ რა იქნება. ძალიან დიდი მადლობა მართლაც საზოგადოებრივ მოუწყალოს, იმიტომ რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ქართული წყალბურთისთვის. ახლაც და მანამდეც. ჩებით მოკლედ ჩვენ თქვენთან ერთად ბუდაპეშტში, როგორც გითხარით, საბერძნეთის ნაკრებთან მატჩი 16 იანვარს თბილისის დროით გაიმართება 19 საათზე, ასე რომ წარმატებას გისურვებთ, წარმატებას ვუსურვებთ საქართველოს ნაკრებს ჯგუფის მეორე შეხვედრაში.